სალამი მეგობრებო, მე თოკო ვარ და ამ ვიდეოში მინდა შემოგთავაზოთ ერთი ძალიან მაგარი გაჯეტი, რომელიც აუცილებლად ყველას გამოადგება, ვისაც მობილური ვიდეოების გადაღება უყვარს. ეს არის DJI-ის ბოლოთაობის მობილური სტაბილიზატორი. Gold subsaxia makixashia tan magrakshia sakmerashia. ეს არის DJI-ის ბოლოთაობის მობილური სტაბილიზატორი Osmo Mobile 3. ვინ ჩვენ წინა ვიდეოს უყურე, დარწმუნებული ვარ, გაინტერესებთ რომელი ფოტო რომელი smartphone-ით იყო გადაღებული და ამასაც შემდეგ ვიდეოში შემოგთავაზებ. აუცილებლად აქვე შეგახსენებთ, არ დავაიწყეთ ჩვენ YouTube-ის არხის გამოწერა, რომ არც ერთი ვიდეო არ გამოტოვოთ. მოდი დავიწყოთ. პირველი და მეორე მოდელი ერთმანეთისაგან თუ მხოლოდ ფასითა და მაჩასაქმნელად გამოყენებული მასალებით განსხვავდებოდა, მესამე თაობაში ბევრად უფრო დიდი და მნიშვნელოვანი ცვლილებებია. უპირველეს ყოვლისა აღსანიშნავია, რომ ის სუპერ კომპაქტური და კომფორტულია. წინა მოდელებისაგან განსხვავებით ის იკეცება და იმდენად მცირე ადგილს იკავებს, რომ შეგიძლიათ კურკის ჯიბითაც კი ატაროთ. თანაც საკმაოდ მსუბუქია. ერთ-ერთი ყველაზე მოსახერხებელი აქ ისაა, რომ ხილვაკების განლაგება და ფუნქციები საშუალებას იძლევა, რომ მთელი კამერის სეტაპი ერთი ხელით აკონტროლოთ. აქ აქვს Type-C სატენი პორტი, სხვათაშორის ძალიან სასიხარულოა, რომ სწორედ Type-C-ა და არა პრეისტორიული microUSB. ერთი სრული დატანვით, როგორც ამობენ, 15 საათი შეუძლია იმუშაოს, თუ smartphone-ი კარგად იქნება დაბალანსებული, რადგან ამ დროს ძრავებს ნაკლები დატვირთვა ადგება და ენერგიასაც ნაკლებს მოიხმარს. ალბათ დამეთანხმებით, 15 კი არა, 5 საათსაც არავინ იღებს გადაბმულად ვიდეოს. ანუ ერთ დატანვით ეს device-ი ფაქტობრივად მთელი კვირა გაგიძლებთ. აქვე მინდა გითხრათ, რომ მისი ელემენტი პარალელურად პავერბანკათაც შეგიძლიათ გამოიყენოთ და ვიდეოს გადაღების პარალელურად smartphone-ით დატანოთ. რა თქმა უნდა, პირველი რაც დაგვჭირდება მთელ პროცესში, ესაა smartphone-ის დამაგრება და კალიბრაცია, რომელიც უადვილესია. უბრალოდ ვარგებთ smartphone-ს, ოდნავ მარჯვნივან მარცხნივ ასრიალებთ, პოულობ წერტილს, სადაც ის ჰორიზონტალურ მდგომარეობას ინარჩუნებს და არ ყირავდება და ვრთავთ. გასაგებია, რომ ეს ძალიან მარტივია, მაგრამ ამ დადებით მხარეს აქვს ერთი ნაკლიც. რამდენადაც აქ არ არის რაიმე ჩახლართული მექანიზმი, ყოველჯერზე დაგჭირდებათ smartphone-ის დამაგრებისას მისი დაბა ბალანსება. მაგრამ არაუშავს, ძალიან მალე მიეჩვევით და ეს პროცესი მხოლოდ 5 წამს წაგართმევთ. როგორც ხედავთ, ის არ არის გადატვირთული ძალიან ბევრი ხილვაკებითა და კონტროლებით, მაგრამ აქ აქვს აბსოლუტურად ყველაფერი, რაც დაგჭირდებათ მის კომფორტულად გამოსაყენებლად. მისი სრული პოტენციალისა და რეჟიმების გამოსაყენებლად დაგჭირდებათ აპლიკაცია DJI Mimo, რომელიც უფასოდ შეგიძლია ჩამოტვირთოთ და დაინსტალიროთ smartphone-ში. გარდა იმისა, რომ ჩვეულებრივ გადაღების რეჟიმში Osmo Mobile ასტაბილიზირებს თქვენს კადრებსა და სასიამოვნო საყურებელს ხდის, დამატებით მას ბევრი შთამბეჭდავი რეჟიმი თუ ფუნქცია აქვს. რეჟიმებიდან შეგიძლიათ გამოიყენოთ და გადაიღოთ ეგრეთ წოდებული time-lapse-ი წინასწარ მითითებული ტრაექტორიით, ჰიპერლეფსი, შენელებული ვიდეო და ავტომატური პანორამაც. Osmo Mobile 3-ში ასევე ჩაშენებულია Active Track 3.0 ფუნქცია, რომელიც საშუალებას გაძლევთ მონიშნოთ ობიექტი, იქნება ეს რაიმე ნივთი, ცხოველი თუ ადამიანი და დანარჩენს Osmo თვითონ გააკეთებს. გაყვება ობიექტის მოძრაობას და კადრში შეინარჩუნებს მას. ეს ხშირად გამოგადგებთ ვლოგების გადაღებისას, თუ რა თქმა უნდა ამითხარ დაინტერესებული. გარდა ჩამოთვლილისა, კიდევ ბევრი რამ არის Osmo Mobile 3-ში, მაგალითად ჯესტებით ვიდეო გადაღების დაწყება ვლოგის რეჟიმში, ვერტიკალური და ჰორიზონტალური პოზიციის გადართვის და ასევე წინა და უკანა კამერებს შორის გადართვის მარტივი გზები. აპლიკაციაში ჩაშენებული ედიტინგის პრესეტები და სხვა ბევრი რამ, ეს ჩამოთვლასაც აღარ გავაგრძელებ. მოკლედ, ჩემი აზრით, DJI Osmo Mobile 3 დღესდღეობით საუკეთესო მობილური სტაბილიზატორია. თუ სტაბილიზატორის შეძენას აპირებ და გიჭირთ ბაზარზე არსებული მრავალი ვარიანტიდან საუკეთესო შერჩევა, გირჩევთ სწორედ ამ მოდელზე შეარჩეროთ არჩევანი და მერწმუნეთ ნამდვილად არის ნანეთ. აქვე გეტყვით, შეძენისას უმჯობესია ეგრეთ წოდებული კომბო ვერსია შეეძინოთ, რომელსაც სადგამი ფეხი და მყარი кейსი მოყვება, რადგან მას ფეხზე სხვანაირად ვერ დააყენებთ, ну თუ რა თქმა უნდა სხვა მობილური შტატივი არ გაქვთ. მე კი ამით დაგემშვიდობებით. არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ Review.gg YouTube არხი და კომენტარებში გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრებები. დროებით.